აი სტრიმი რო დაიწერება დაწერ რო ჩაირთვება დაწერეთ და გავაგზავნოთ. აი გავაგზავნოთ მეგობრებო. მაშინ ესე იგი სტატიები დავამატეთ. მე იმ სტატიების რაოდენობა კი არა და ჯერ რაოდენობა შეგვიზღუდია გვერდზე. ეხა ვფიქრობდი მაგისტვის უნდა ახსნა ისა MVC page listi. და ვფიქრობ ეგ page listi ცოტა მე რეალხსნა და დღეს არ შევეხო ამას. ეხა მე რეალურად რა დამრჩა აქ არის რა, რომ მინდა რომ გილაკი, ანუ ავთანდილმა მომწერო გვერდების სტატიებს რაოდენობას რომ შევზღუდოთ, ანუ ეს არის გვერდების რაოდენობა. უბრალოდ გვერდების და გვერდების ჩართვა. და გვერდების ჩართვათ, ჩასართვათ ვიყენებთ ხოლმე ძალიან მარტივ ბიბლიოთეკას, რომელიც ქვია MVC page list. ეხლა არ მინდა რომ ეს ვიხმარო, თქვენ რო არ დაგაბნიოთ. იმიტომ რომ ჯერ არ იცით რა არის ბიბლიოთეკები და არ გამოგვიყენებია ბიბლიოთეკები, ამიტომ ცოტა მერე შევეხები 2-3 ლექციის მერე ამას. მანამდე ჩვენ მოდი გავაკეთოთ ღილაკი, რომის საშუალებითაც მე გამოვაჩენ და დავმალავ, უბრალოდ გადავალ ამ კონკრეტული სტატიის ძირითად გვერდზე. ამიტომ აი აქ მე დაბლა ეხა დავამატებ HRMD. აი აქ. ან მოდი ამ ის გასწვრივ დავამატებ. ან ხო არ დაშავდება ამით ბათან. კლასი ამას მიცეთ ბათან. Success-ი. სრულად. ესეთი ღილაკი გავაკეთოთ მეგობრებო და ან success კი არ აქვს, მოდი ეს იყოს ბათან. ნუ ნახოთ როგორ და სად დაждდება. ხო, დაბლა დაჭდა და მოდი ახლა ვუთხრათ, რომ ვიცი ეს ბათან success-ი არის, info არ კიდე რა არის. Default-ი არ მომგონის თეთრი რო არის. აი ეს მინდა. და ეს გავაკეთოთ transfer style-ში უთხრას float-ი იყოს. Right-ი, ანუ ყველაზე მარჯვენა მხარეს იმჭედოთ. ხო, მოდი ამოვარდე იქით. ამიტომ მოდი ეს აუდგეთ და ჩავსვათ მეგობრებო ამ page-ში. და ვნახოთ რა გამოვა. ხო, აი ეს გამოვიდა რაც მინდა, ანუ ეს სრულად ღილაკი გავიდა მარჯვენა მხარეს. ოღონდ ამ ღილაკს უნდა კონდეს ყველა სხვადასხვა ლინკი. ეს უკვე იცით. ანუ ეს ბათანი კი არ უნდა იყოს, უნდა იყოს ატაგი. ხო? და ამ ატაგს უნდა კონდეს ჰეფი, რომელიც იქნება ყველასთვის განსხვავებული. ანუ home details-ი იყოს და როგორც უკვე გახსოვთ, უნდა იყოს item ID, ანუ რეალურად ამ ყველა ღილაკს უნდა კონდეს განსხვავებული ლინკი, რომ გადავიყვანოთ კონკრეტულად იმპოსტის სრულ გვერდზე. ანუ ამის უნდა იყოს home details 3, ამის უნდა იყოს home details 2, ამის უნდა იყოს home details 1, ანუ ყველა უნდა კონდეს განსხვავებული ლინკი, რომ მივხვდე რომელი სტატიის სრული ინფორმაციის ჩატვირთვამ სურს. ამიტომ ეხლა მე წავალ და home controller-ში გავაკეთებ details გვერდს. რომელსაც ვეთქვი, რომ შენ მიიღებ int ID-ს და შემდეგ view-ში უნდა დააბრუნო ბლოგებიდან ამოღებული ის კონკრეტული სტატია. blog xid უდრის ID-ს, ეს სტატია დამბრუნე გვერდზე. აქ გადმოვაკოპირებ ჩემ ვირფას შემოწმებას connection-ისას. ხო? ანუ მე ხა უნდა უთხრა, რომ ანუ აი ეს ID რაც მოგაწოდეს, ანუ რიცხვი რაც მოგაწოდეს, აი ნახეთ ლინკი როგორია, home details 3 აი მარცხენა ქვედა კუთხეში რო ეწერება. იმ ID რაც მოგაწოდეს, იმ ID-ს პოსტი ამოიღე და დააბრუნე გვერდზე. ეხლა წავალ და დავამატებ views. სადაც აქ გამოვაჩენ model name is a heads და დაბლა მექნება ეტაგში model text. ხო, აი ესე მარტივად გავაკეთებ. ეხლა ამ გვერდს მე ახლიდან გავუშვებ. ოღონდ details არა და index ან project და ნახეთ რა ვიზავ, ანუ სრულად ღილაკს დავაკლიკავ, გადავდივარ ამ პოსტის სრულ ინფორმაციას. აქ უკვე შემკრებლად აღამიჩვენებს. უკვე სრულად მიჩვენებს. და აი პატარა ღილაკი გავაკეთეთ ესეთი. ჰეფიოს home index. აქ ვეთქვი უკან და ბრუნება.
აი ნახეთ აი ეს, აი უკან დაბრუნდა. ამას დავაკლიკო, განვალი ისევ აქ. მე აქ აუსკროლავ, ჩავსკროლავ, ნახავ ისევ სხვა პოსტს, სხვა პოსტს დავთვალიერებ, გადავალ ისევ უკან და ასე შემდეგ. ანუ ჩვეულებრივი ძალიან მარტივი პოსტების ვებგვერდი ავაწყეთ, ხო? მე ასევე მეგობრებო, მინდოდა რომ ჩვენ მოგვესწრო კი არა და გავაკეთებინა ის page list-ის თემა. ანუ გვერდების დანურა, მაგრამ აი ეს მოდი გავაკეთოთ შემდეგ ლექციაზე. კი არა და ცოტა უფრო იქით უფრო სწორი იქნება, იმიტომ რომ ჯერ ვიაროთ ბიბლიოთეკების თემები საერთოდ არ შეგხვებია ჩვენ. ეს არის რისი გაკეთებაც ჩვენ გვინდოდა დღეს. რეალურად მეტი არაფერი. თუ რამე კითხვა გაქვთ, ახლა გისმენთ კითხვების კითხვებთან დაკავშირებით. ანუ მე უკვე რეალურად ეს ესეთი მარტივი კი არა ესეთი ჩვეულებრივი არ იქნება. ანუ რეალურად მე რასაც მოგცემთ ფრონტის დეველოპერი, ანუ ფრონტს რაც წააწყობს, იმ ლამას სტილებს ჩასვავდა ეგ არის, ანუ აქაც რეალურად მეტი არაფერი არ არის. ანუ ამ გვერდზე. ანუ არის უბრალოდ გას ანუ სტილი აქვს სხვანაირი და ზუსტად იგივეა, რა პროსტა აქ ანუ დიუშიზის აქვს ანალიზის და ასე შემდეგ. რა კოდი ამის ბექის ნაწილი არის იგივე ზუსტად. ეხა კითხვა დაისვა ავთოსგან რომ ეს პოსტები ანუ ლოგინს და რეგისტრაციას მივაღოთ შემდეგ ლექციაზე და იმის შემდეგ ლექციაზე უკვე ამას გადავაკეთებთ ისე რომ კონკრეტული მომხმარებლის სახელით იდებოდეს. და იმ მომხმარებელს რომ დააკლიკავ მე ნახავ ამ მომხმარებლის დამატებულ ყველა პოსტს. შემდეგ ლექციაზე იქნება ავთო ეგ. ანუ ანუ რეგისტრაცია და ლოგინი და იმის შემდეგზე იქნება უკვე ამ ბლოგებთან მიბმა ამ ყველაფრის. ანუ ამ პროექტს განვავითარებთ, მოკლედ ესე უხეშად რო ვთქვა. და ვეკითხება გიგა ვიუ სხვადასხვა კლასის რამდენიმე ობიექტი როგორ გავატანოთ პარამეტრად. მოკლედ ვიუ სხვადასხვა კლასის რამდენიმე ობიექტი რო გავატანო, ამისთვის არსებობს ვიუ დატა და ვიუ ბეგ ობიექტი, ანუ ესეთ რაღაც შეიძლება გააკეთო. ვიუ ბეგი ამას დაარქვა რაღაც სახელი. სწორედ ამ სახელს რაღაც სხვა კლასი, არა კლას ბოდიში რაღაც სხვა, სწორედ ლისტი და აქ ჩააგდო შემდეგ რაღაცა სხვა ობიექტი, რომელსაც შემდეგ დაბლა გამოიყენებ. ანუ ამას ჩვენ გამოვიყენებთ ცოტა მოგვიანებით, მე ანუ შემდეგზე არა და იმის შემდეგ ლექციას. გიგა შენაც მკითხე, მაგრამ შეიძლება აი ეს ვიუბეკ ლისტი და სიტყვაზე აქ ჩააგდო რაღაც ობიექტი სიტყვაზე DB ბლოკსიდან ამოიღო ტიპი, რომლის ID-ც არის 1. და ეს ობიექტი ჩააგდე ვიუბეგ ლისტში. შემდეგ შეგიძლია რომ ვიუბეგ ლისტი, ხო, შენ სიტყვაზე ინდექსში გამოიყენო, თავისუფლად ანუ აკუთხრა რომ ანუ var d არის ვიუბეგ ლისტი აღებული. ესეთ კოდში ჩავსვარ, მოიცა. var d არის ვიუბეგ ლისტი, როგორც აქ ეს ხმარობს სიტყვას web application model-ის block კლასი, ანუ d-ში ახლა უკვე წამოვიდა ის ობიექტი, რომელიც შენ ჩააგდე ვიუბეგ ლისტში. უბრალოდ აქ შენ ვიუბეგ ლისტი ან ობიექტის ამოღების დროს უნდა უთხრა, რომ ეს ობიექტი მე აქედან მინდა ამოვიღო, როგორც block კლასის ობიექტი. და უკვე d-ში გაქვს ის ინფორმაცია, რაც შენ ჩააგდე ვიუბეგ ლისტში. ხო? იგივენაირად შეგიძლია ლისტი გადმოსცე ამ ვიუბეგის საშუალებით ან ნებისმიერი სხვა ტიპის ობიექტი. აი შენ რა კითხვას დამისვი, ეს არის ამის პასუხი. რამდენად გაიგეხა, რამდენად დამატებით კითხვა გაქვს ამასთან დაკავშირებით, აი მომწერე Skype-ში აქ დაგელოდები.
კითხვალ მოგს. კარგით, ესე იგი თქვენი დავალება იქნება შემდეგ ლექციაზე, რომ აი ეს ყველაფერი რაც მე ახლა ავაწყე, თავის ფონტები დააწყო თქვენ რაც. რეალურად გამოგზავნა ეს სავალდებულო და საჭირო არ არის. მინდა რომ ეს ყველაფერი რაც მე გავაკეთე, გაიგო თქვენს. შემდეგ ლექციაზე ამ პროექტს მივავალ ლოგინს და რეგისტრაციას, რომ მომხმარებლის დაჭერა შეგვეძლოს, მომხმარებლების გაყოფა შეგვეძლოს, ადმინისტრატორი და ჩვეულებრივი მომხმარებელი. და იმის შემდეგ ლექციაზე უკვე დავარედაქტირებ ამ კოდს ისე, რომ რეალურად იმ მომხმარებელს მივავო პოსტებს, რომელ მომხმარებელმაც ეს პოსტი დადო. იგივე აწყებთ თქვენს, შემდეგ ლექციაზე ისევ თქვენს დაამატებთ იგივე პრო, იგივეს რასაც მე გავაკეთებ და ასე შემდეგ. შემდეგი ლექცია იქნება სამშაბათს 7 საათზე. როგორც წინა ლექცია იყო. კიდევ თუ გაქვთ რაიმე კითხვა მომწერეთ, თუ არა სამშაბათამდე და აუცილებლად გააკეთეთ იგივე თქვენს.